დავბრუნდით ეთერში და არსად არ გაგუშვია ჩვენი მუსიკები აქ არიან და ახლა უნდა ვთხოვოთ კენდის ჯგუფის მონაწილეებს, ესე იგი სტუმრები იქნებიან მარიამ ღვალაძე, ირა კოვანენკო, ირინა ხეჩანოვი, გვანსა სანებლიძე 2011 წლის საბავშვო ევროვიზიის გამარჯვებულები. კიდე ერთი სტუმარი ყავს რა? კიდე ერთი სტუმარი ყავს? არა. კი, ყავს, თაკოგაგნიძე. ჯგუფი კენდის წევრი. ჯგუფი კენდის წევრი, მოგესალმებით. გამარჯობა გოგო, ესენიც ახალი. სუათეშერის ძალიან მცნობარია, რომ გუშინ მედალიზე ვნახულობდით იმას, რა ქვია, ჩანაწერებს და იქ რაღაცა ძალიან პატარები ხართ, ბავშვები ხართ, სხვანაირები ხართ. გადასარევი ლამაზები ეხლა ხართ, მაგრამ ეს ბავშვები თლად ბავშვები ვეღარ ხართ უკვე. მე გვითხარით აი მაშინ რომ უყურებდი რაღაც ცეცხლიენ თო სცენაზე როცა ასრულებდით და აი ძალიან დიდი შტაბეშტილების ქვეშ ვიყავით გუშინაც კი რომ უყურე მაშინ მახსოვს, მაგრამ ეხლა ძალიან მოქმედებს და თქვენთვის რა იყო ეს გამოცდილება და რამდენად იაზრებდით და ხდებოდით რომ აი ამხელა დღესასწაულის მონაწილეები იყავით? მე ვიყავი 10 წლის. ამიტომ ძალიან კიდე დავიწყოთ. კი ბატონო. და იყო იერუს დაბადების დღეს 3 დეკემბერს და 3 დეკემბერს გავემარჯვე. დღეს არის საიუბილეო გამარჯვების დღე. დედა რა მაგარია და დღესაც მოიცო დღეს რა არის? დღეს ჩემი დაბადების დღე და შესაბამისად დღევანდელ დღეს გაიმარჯვეს გოგოები. ორმაგი ორმაგი სურპრიზი იყო ჩვენები ხდება ხოლმე ყოველ ევროვიზიაზე გამარჯვებულებს ყოველას აქვს ჩვენ რაღაცა დამთხევა, რომელიც რაღაცნაირად მართლა დაემთხვა და ისე კარგად ხო და იაზრებდით მეთქი და ნერვიულობდით. აი რომ დასით კითხვა, რამდენად იაზრებდით? აი 10 წლის ვიყავი და იმდენი რაღაც ხდებოდა ჩემს გარშემო იმ მომენტში, რომ მე მგონი ვერ ვიაზრებდი. აი ხო მეუნა ვხდები, რომ რა გავიმარჯვეთ. მაგრამ ძალიან ისეთი მომზადებულები წავედით, რაღაცა გამარჯვებისთვის წავედით და ყველანაირად მობილიზებული მომზადებულები ვიყავით იმისთვის, რომ გაგვემარჯვებინა. მართლა ესეთი ემოციებით წავედით, რომ მართლა აი უნდა მოგვეგო. ეგ ძალიან მნიშვნელოვანი ხო? ანუ განწყობა იყო ესეთი. ძალიან მნიშვნელოვანი განწყობით. როგორი ურთიერთობა ქონდათ მაშინ და რამდენად მეერე შეინარჩუნეთ უკვე ეს მეგობრობა? ყოველ დღე ვიწევდა ერთად, რასაც ქვია ცხოვრება, იმიტომ რომ კი რეპეტიციები ქონდა მთელი დღე და ამიტომ ყველაფერს ერთად ვაკეთებდით, ძალიან კარგი ურთიერთობა ქონდა, ერთმანეთს ვასწავლიდით რაღაცებს, მაგრამ თან ცოტა ჩხუბობდით. იყო ჩხუბი, ბევრი რაღაცა წენაც პროცესის დროს, თვითონ მუშაობის დროს, მაგრამ მერე ნელ-ნელა და ფიზიკების შემთხვევაში მანამდე ქონდათ რაღაცა ურთიერთობა და გამოსტილება. თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? აი უცებ შეიკრიბეთ და ჩვენი დაგვაერთიანა. მაგრამ მინდა თქვა რომ მე ძალიან მანებივრებდნენ, იმიტომ რომ ყველაზე პატარა ვიყავ. ერთი ოჯახი ვიყავით მართლა. ეხლაც ერთი ოჯახი ვართ, იმიტომ რომ არ დაგვიკარგავს ეს ურთიერთობები ყოველთვის. გიგა სტუდიაში ვიკრიბებით ხოლმე და სხვათა შორის ტრადიცია გვაქვს ესეთი, რომ დიდების ევროვიზიასაც და საბავშვო ევროვიზიასაც ერთად ვუყურებთ და ეს არის მთელი ზეიმი ჩვენთვის. ყოველთვის. ძალიან გამოცდილება. გამოგადგათ თუ არა ეს გამოცდილება და აი რამდენად მნიშვნელოვანი იყო გარდა იმისა, რომ გაიმარჯვეთ. მომავალი ცხოვრების კუთხით მოგცათ თუ არა რაღაცა განსაკუთრებული გამოცდილება ევროვიზია? ჩემი აზრით აი ის ერთი კვირა განსაკუთრებით, რაც ევროვიზიის კვირაა, ყველა მონაწილესთვის სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლების გაცნობა, მათთან ურთიერთობა, აი მზადება ამ ყველაფრის, ამ გრანდიოზული შოუსთვის, ამ ყველაფერმა თან ბავშვობის პერიოდში და აი ამასაც შეიმხელა გარდატეხა მოახდინა ჩვენში. უფრო რაღაც აი თითქოს იმდენად გალაღდა უფრო მეტად ჩვენი ცხოვრება და ჩვენი ბავშვობა, რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ამდენი წელი გავიდა, აი ამ ემოციით და აი ამ დადებითი გამოცდილებებით მოვდივართ დღემდე. კი. თქვენ შემთხვევაში? მე როგორც ახალი წევრი კენდის, ნუ მე 2015 წელს ვიყავი ევროვიზიაზე ყონ სხვა ჯგუფთან ერთად და ჩემთვისაც იგივე იყო, ანუ ეგ ერთი კვირა ალბათ, ანუ არასდროს არ დამავიწყდა და იმხელა გამოცდილებაა, რომ ანუ ვერც აღწერ სიტყვებით მართლა. ხო, თქვენ იყავით? დიახ, ჩვენც ვიყავი. ანუ ეს ერთი კვირა, რომ რამდენიც ახლა ვიხსენებ, ძალიან აურდარეული იყო, მაგრამ ეხლა რო ვიხსენებ, თან ძალიან მეღიმება, თან ანუ ბევრი ნერვიულობაც გადავიტანეთ, ბევრი საინტერესო ამბები ხდებოდა იქ, მაგრამ ყველაზე საინტერესო და მაგარი ამბავი იყო ის, როდესაც გამარჯვებამდე ეს პატარა ისტორია არის. მოკლედ ისე მოხდა, რომ ბავშვებმა დაინახეს ხუთი ყვავილი, ხუთი თაიგული და
ბავშვები ცოტა ანერვიულდნენ, რომ ვაიმე ხუთი თაიგული ალბათ ჩვენ ვიგებთო და მან კიდევ ერთი ის იყო მოტივაცია. კიდევ ერთი წარმოადგენელი იყო ბელგიიდან, თუ არ ვცდები. Да, фикробит нета, что мы гет ту исин, магазин голос, ძალიან დაწურულში ვნახეთ, სადღაც კულისებში. Да, мне მოვიქოთ ჩვენი წევრი ანა, რომელიც არის გერმანიაში და ვერ მოახერხა ვერაფრით ჩამოსვლა და მისმაგივრად თაკო გვეყოლება ევროვიზიაზე წელს, წავალთ და თაკოსთან ერთად ვიმღერებთ. Да, მოვიკითხავთ ანას ძალიან დიდი სიყვარული და ბევრ წარმატებას ვუსურვებთ. ანამ თუ გააგრძელა მუსიკა? Ანამ სამწუხაროდ მუსიკა არ გაუგრძელებია, სხვა განხრით წავიდა უფრო სამედიცინოსკენ, როგორც ვიცით, მაგრამ რა თქმა უნდა, ანას ისე უყვარს მუსიკა, მგონია რომ არ დაივიწყებს არასდროს. ყველაზე მძაფრად სხვათა შორის კი თქვა, რომ ეს მომენტი გვახსოვს, მაგრამ აი ყველაზე მძაფრად კიდე რა გახსოვთ? აი შენ რაღაცა თქვა კიდე. ყველაზე მძაფრად მახსოვს ეს მომენტი, რომ ემოციური, ამიტომ ძალიან კურიათებული ხომ? ესე იგი, მახსოვს ყოველ დღე, ხლა სხვანაირად არის წესები და ყოველ დღე არა აქვს რეპეტიცია აქედან ჩასულ მონაწილეს. ჩვენ ქონდა ყოველდღიურად რეპეტიციები და ყველა რეპეტიციაზე უფრო უკეთესად მღეროდით და არის გენერალური რეპეტიცია, რომელიც წესით ჟიური აფასებს ამ დღეს გენერალურ რეპეტიციაზე და ნუ იწერება მთლიანი შოუ, სადაც რომელიც რაღაცა შეცდომა რო დაუშვან, მაგალითად გადაღებმა ჯგუფმა გაუშვან ლაივში. მოკლედ იწერება ეს გენერალური რეპეტიცია და ვიმღერეთ საშინლად. აი ვინ რომ ახმაში მღეროდით? რატომ? მახსენდება გიგა, თან ეს გიგა და ნათია უზნაძე იყვნენ მაშინ და მაია ბიჭიკაშვილი გვახდა ჩვენ თან და ამ სამივეს ვხედავ, რომ აქვთ სრულიად წაშლილი სახეები, მაგრამ არ გვეუბნებიან სახელთან, ჩვენ ახლა მონაწილეები ვართ და არ ვინერვიულოთ, ყოველთვის გვიფრთხილდებოდნენ. რო გავტრიალდით ვარა, რა კარგი იყო ეს გეუბნება, ძალიან კარგები ხართ ყოჭა. რო გავტრიალდით, შუბლში შემორტყმის ხმა მესმის. რო გავხედე და ნუ ძალიან ცუდად იყვნენ და უნდა აღნიშნო, რომ იმდენად ნერვიულობენ ისინი, ვინც კულისებს უკან არიან და ჩვენ ახლა მონაწილეები პატარები ვიყავით მაინც და არ გვეტყობოდა იმდენად ნერვიულობა, თან სცენა მაინც ახალი იყო, მაგრამ მაინც არ ნერვიულობდით ისე, იმიტომ რომ რაღაცა გამარჯვებული და ნერვიულობა ხდება. მაგრამ აი კულისებში, აი ყველა მთელი შემოქმედებითი ჯგუფი ისე ნერვიულობს და ისე განიცდის ამ ყველაფერს, განსაკუთრებით ქულების მოლოდინის პერიოდს. არიცი როგორ არის ცოცხლები და შეარვისი კიკი ნამდვილად ასია. საქართველო ყოველთვის ასე წარმატებულად წარსდგა საქართველოს ევროვიზიაზე, ამის უკან ნამდვილად ძალიან დიდი შრომა. ჩვენ როგორც უკვე აღვნიშნეთ 20 წლის იუბილეა წელს, ამიტომ ყველა გამარჯვებულს მოუწევს რომ კიდევ ერთხელ დაბრუნდეს ამ საოცარ სამყაროში. თქვენ ახლაც ლაპარაკის დროს გინათთებათ თვალები, როდესაც ყვებით ამ ევროვიზიის ამბებს და გასაგებია, იმიტომ რომ ძალიან მასშტაბური შოუა, ძალიან მასშტაბური კონკურსია და თქვენთვის როგორია დღეს უკვე იქ დაბრუნება კიდევ ერთხელ? რა ემოციები გიყავთ? ესე იგი 2017 წელს გრიგოლის გამოსვლის დროს იყო საქართველოში ჩატარდა ევროვიზია და იქაც გვიწევდა გარკვეულწილად რაღაც მონაწილეობის მიღება თვითონ შოუში და ასევე სამზადისშიც ჩართულები ვიყავით. მართალია ბოლო 2 დღის განმავლობაში უნდა გვემღერა, მაგრამ მანამდეც ვიყავით სულ, ესე ვთქვათ, სამზადისში ვიღებდით მონაწილეობას და თითქოს აი ეს უნდა გაგრძელდეს, აი ეს ევროვიზიის პერიოდი რაღაცნაირად კი ვიცით როგორიც არის, მაგრამ აი იქ უფრო სხვანაირი იქნება და ველოდებით მთელი სულით წაგულით წასვლას და თან იგივე სცენაზე წასვლას, სადაც გავიმარჯვეთ და ეს მართლა ძალიან ემოციური ამბავია. პატარა მოგეჩვენებათ ის სცენა ბავშვებში, დიდი გეჩვენება. თან 20 წლის იუბილეც რომ არის და ესეთი გრანდიოზული განსაკუთრებული იქნება წელს. კონკურსი ჩვენს 11 წლის იუბილე გვაქვს დღეს და რაღაცა დამთხოვებია. სიმბოლურად ძალიან ბევრი რამე ემთხვევა ყოველთვის ესე კარგი. მე ვამბობ, რომ წავალთ სამი გამარჯვებული და ჩამოვალთ იქიდან 4. აუცილებლად. გვერდმა გისვინოთ, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ კიდევ ერთხელ, შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ის რომ ეს არაჩვეულებრივი გამარჯვებულები წინა წლების დაბრუნდნენ კიდევ ერთი გამარჯვებულთან ერთად, ამას ჩვენი ჩართულობა ამის
ამაში აუცილებელია, ჩვენ არაერთხელ შეგახსენებთ ხმის მიცემის წესებს. იქამდე კი, რა თქმა უნდა, არც თქვენ არ გიშვებთ სტუდიიდან, დღეს ჩვენ უკვე აღნიშნეთ, რომ პატარა მინი საბავშვო ევროვიზია უნდა მოვაწყოთ აქ, თუმცა უმეტესნაწილად უკვე საბავშვოს თქვენ მაინც ვეღარ გიწოდებთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის ემოცია, რომელიც ჩვენ ტელემაყურებელს ქო მოგვანიჭეთ თითოეულმა თქვენგანმა დღემდე გვახსოვს და ამის გაზიარება გვინდა სწორედ დღეს ჩვენს ეთერში.